მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ირაკლი და მე დღეს წარმოგიდგენთ FIFA 21 ვოლტას. ჩავთოთ. დღეს ვითამაშებ ვოლტას კარიერას. მე დავსტიპოთ. დაკავშირდეთ მეგობრებო ჯერ. შევედით მეგობრებო FIFA 21-ში. და ვადი დავიწყოთ ვოლტა. ვოლტა ფუტბოლ. Ну, შემდეგ მეგობრებო, ნახოთ ეს ვიდეო რამდენს მოაგროვებს ლაიქებს. ჩემ ვიდეოს ატომღაც აქტივი არ აქვს მეგობრებო იმდენად და თუ შეგიძლიათ დაალაიქეთ ვიდეო, გააზიარეთ და მოიწონეთ. Media copyright სიმღერები არ არის FIFA-ს. Play. მე დავიწყოთ მეგობრებო თამაში. FIFA-ს 20-ში ვთამაშობდი ამ ვოლტას მეგობრებო, მაგრამ FIFA-ში დემო მქონდა განმოწერილი. და მე ის დემო ვერსია აღარ მომეწონა და პირდაპირ მივიყიდე FIFA 21. FIFA 22-ის ყიდვა მინდა და მეგობრებო, მაგრამ დიდი განსხვავება არაფერი არ ქონდა, ახლა რო დავაკეთე. აღარ ვიყიდე იმიტომ, მოულესხემ გადაიღო მაგალითად FIFA 22 და თქვა რომ ძალიან დიდი განსხვავება არ აქვს. ჩვენ ჩვენ დაკეთე. აი წავარტო მეგობრებო ახლა. იდი. აშო, აი. იდი. აია, ვერ დავარტოთ. დავაი, ასი. და შედენი. ეს ერთი გოლი მეგობრებო, ჩვენს ასარგებლოთ. ნენელა ვიხოდებით მეგობრებო, ნენელა. მერე პინტერ დავამუღავეთ მეგობრებო ძალიან მაგარს. დავაი წავედით. ოპ. ია, არ გამოგვივიდა. პასი უნდა გამეკეთებია, მაგრამ დავაგვიან. აა გაგვიტანენ ესე ჩვენ. არა მეგობრებო. ას მიშვადლებ. დიდი. არა. აია, აია. ასი და ოპა, შეჯანიშნავი გოლი. 2-0. ფიცები უნდა დავამუღავოთ მეგობრებო და სანახაში ამ ვიდეოში ფინტერს გავაკეთებ. მე მგონი ძა. ჩემი ბრალია მეგობრებო, ვერ გავთვალე კარგად. ასე. კარია. ასე. ვა. მაგრამ გონა შე გავიტან გორტი. აირა ვერა. იმი. ვერა, ოპ, არა. აჰა, ჩვენ არ გვაწყობს რომ მოგვიგონ იმ რაღაც, მაგრამ ესეც ასე, 3-0. მეგობრებო, 2 წუთი თამაშმა მოუმატა ცოტა რაღაცა, ასე გონია რომ ძალიან ისე. ძალიან ადვილია. Game settings. 2 წუთი მეგობრებო. აქ ყარის მეგობრებო, როგორ უნდა მოუმატოთ. ძალა ცოტა, ანუ უფრო ძალა როგორ თამაშონ. არა მგონი ეს კონტროლი არის. აა დავიჯერე რომ ასე უნდა იყოს. ასე მგონია რომ ალბათ შეიძლება ეს პირველი სეჯიბრი რო არის ახლა და პირველი სათამაშო იმიტომ არის ასე. შემდეგში გამოსტარდება ალბათ.
Et si ça c'est autre inouï. Albat faire un peu d'avoir et nous à mais le gola si nous d'aïs. Ok, il n'a pas goûté à l'aise. Et c'est ça, c'est. Oh la voix. Nous gavons Marc, nous gavons vraiment. C'est un atelier, on m'a dit qu'il y a Marc. Il va dans la main au but. Nous voulons chercher le mot, les. Et c'est quoi le tour de la mot. Maybe I roasted. You okay with the shooting competition right now? Yes. Mm-hmm. Can I borrow your tune a few minutes? Lost control is coming up. Yeah, thanks, man. Did you ask people to go to go? I'm going to go to go. I'm going to go to go. I'm going to go to go. Olha, calma, desenhou. The right person. That was amazing. Gol!
არა, რა, ეს გაგვეტანა ერთი. არა, ეს გავა. 3-3. ვა, 4-3, გუგები. ერთი გოლი, მაგრამ ამ უკაჩავთ იმედი მაქვს. Кардин, Залиан, Игица. Ох, и четкий магомлево, гава таравред, ахлари гадам. Магомлево, ванис гайта, зан, чун гавда. Тахат, рогор гану чардева. Гони, я сени гайтане. Уара. Ес! Хути тотхи, магомлево. Мау, гет, мегони. Мети, арарис. კი მოუგეთ. გადამწყვეტი მოგებრებო. ეს ანის მოგვიგებს ამ ჩვენ მოუგეთ, მაგრამ ჩვენ მოუგეთ. ძალიან კარგი. ასეც მეგონა რომ მოუგები. არ ძალიან კარგია, მეგობრებო. ძალიან კარგი. და საქართველოში კოვიდი და ვიღაცა ბავშვი მოხდა რა ასე. ძალიან კარგი და შევამოწმოთ. გრაფიკაც ნორმალურია. არა, მაგისლაც მოსწოლებია. ია, ეს ჯობია, მეგობრებო, მაგალითად მოსწოლებია. ეს ჯობია. ეს ჯობია ძალიან. გაყვები მას ახლა. ეს ჯობია ძალიან, მეგობრებო. გავაგზელოთ, მოდით. ვარ, გადასახლებით და გადაგიქიო, მეო და. მე მაგალითად გამატოთ და დასახლებით. მაგ თამაშენ პარაკობენ ახლა. არ ვიცინე, მე თქვენი არ ვიცი და შეშენ თქვენ მაგრამ გავს კიბა მოდი ამას. და რა არ მიყარ ბევრი დიალოგები. მოდი მეოთხე რაუნდით და ნახოთ რა მოხდება. დიდი არ მაგაბი ჩვენ მოუგებთ, მაგრამ მაინც დავიწყოთ, მეგობრებო. ვარა. ეს ძალიან კარგი, მეგობრებო. ჩვენი ერთი გოლი. და მიზანი, ვიყავიო და არ მომწეთ ინფორმაცია. ვალი ძალიან კარგად ანუ ვითარდა. დედამისი კი აპობალავს, მაგრამ მაგრამ ფეხი უყურებს. და კაი მომცა. კაი, მან გამიგიოთი, შეიძლება უდა. კესიჯ გავა, ეს გოლის გავა უეჭო მეორე. აი, არადლებო, სამი. ეს გოლის გავა. მე ფეირო გავიდო. მიწოდირო გავიდო და ეგო ფო. ერთ არა ის ცუდა განვითარდა თამაში რომ გავიტანე. ხო. მოდი გავაგზავნე. ესე ძაზე. გოლ. ნუ, ხარ, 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 ხარ
გავრჩეთ. დავიდა. სამი დე. და ძალიან კარგი თამაშია FIFA. აა პატარა ოვინა ამ თამაშია. აა ზო კარგი თამაშია, სიცხვილი იქნება. მოხსნა მაინც. დიდი ეს გავა ხა დიდი ალბათობით.
მე კიდე რამ გავიტანე ჩემ გარეშე. ვარა. რაგვალი აქვს ამ ხარცუ როგორ ვერ მიტანე ნახე. არა რა მე ვფი იმით გავიტანე თქო. ა დავიტანე თუ ნუ მეგობრებო ერთი გოლით დაგვჭა და ყველაფერი მოგებული გვაქვს ამასთან თამაში. Yes! ეს ისაა. პინტით გავიტანეთ მეგობრებო ამეთქონი ლამაზად. ძალიან ლამაზი იყო მეგობრებო, მე თუ მკითხავ. ძალიან მოწონს. თუ მაგეწონებათ მეგობრებო, ჩვენი ვიდეო და ლაიკეთ, გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ ზარისხი ლაკირა, რათა არ გამოგიჩეთ ჩემი ვიდეო. ძალიან მოწონს მეგობრებო, მაგალითად ძალიან მიხიარული ახა. ვოლტათი. ვოლტა მოწონს ამ ახალ FIFA-ში, რომ და ამ FIFA-ში იყო და FIFA 21-ში ჩანს. ეს მოწონს ძალიან ამ ვოლტაში. FIFA-ში ეს. ბოლო ეს ბოლო ისა მაინც მომეწონა გოლი ბოლო ყველაზე კაი. ეს ხარა 5-1 გავიმარჯვეთ ამასთან. და შემდეგ გორებო ახლა გაძლიერდება უფრო მებრძოლები. ჩვენ სკილებს ავიღებთ. არა კარგია ძალიან. მოდი ერთი თამაშიც გავაკეთოთ და დაგემშვიდობებით. აი მეგობრებო, თუ მოგეწონებათ ვიდეო, კიდევ ერთხელ ვიტყვი და ლაიქეთ და თავს აღარ მოგაწყენთ. მილან, მოდი მეგობრებო, მასალა ეს დუბაიში არ ვარ, ჯერჯერ. აი მეგობრებო, წავიდეთ სიუდენიუში. წავიდეთ მეგობრებო. ახლა გახსნით, არა დუბაიში წავიდა. ძალიან მომეწონა მეგობრებო, ეს უარსა ჯერ ფინტები ძალიან ლამაზად აქვს გაკეთებული. გრაფიკაზე კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ გრაფიკას მომწონს, ძალიან კარგი გრაფიკა FIFA-ის გრაფიკას მიჩემია ახლა მეგობრებო ეს. რა ვიცი ახლა მეგობრებო, FIFA-ს და ორი მაგალითად FIFA-ს და ორს აფრიდო, მაგრამ მინდა გამომეწონა. FIFA-ს და ახლა კაი ერთი თვის ნაკიდი მოხდეს FIFA-ს და ერთია. იმოზაი 22 რო განახა გოულეთ ზე უყურე მაგისიდო და ასე თქო რომ დიდი განსხვავება არაფერი არ არისო რაღაცა ახალ კონსოლებზე PlayStation 5-ზეო რაღაც არის ზემატებულიო და მე ჯერ PlayStation 5 არ მაქვს ნაყიდი PlayStation 4 Pro მაქვს აა თუ შევიძინე შემდეგ PlayStation 5 FIFA 22-ში შევიდი რა თქმა უნდა დავიწყოთ მეგობრებო აბა ნახოთ არ მეგონა როგორ ასე თუ მომეწონება და მე FIFA 21. 20 კარგი იყო რა ეს ვოლტა. ყველაზე მაგარი FIFA 20-ში რაც გააკეთეს ეს იყო ვოლტა რომ დაამატეს. მე ხუჩის ის აფეგურ. აი ცოტა ძნელი იქნება. ანუ ხალხი ეს ცოტა ძნელია, ცოტა კი არა კაი ძნელი. ხა? ნახა, ხა ცოტა უფრო დიდი სტადიონია, მეგობრებო, იმასთან შედარებით. დავაი გააგორე. ნუერა, მეგობრებო. დაიჭირა მეკარე, კარგი მეკარე. იგი ესე და გაზნელებულია. გადაუშვეს. წავედით. ოპ, არა, კარგია. აი, იმისგან იყო ახლა ჩვენგან არ ყოფილა ეს გადასვლა. მიდეთ. არ გამოვიდა. არ. 1-0-ისა, კარგია.
რა, მაგრა გამიტანეს, ახ კარგა თამაში ვენეზე. პირველი მას ჯობია. ე. მამასთან გაგვიჭირდება ცოტა თამაში. არა, ერთ მომენტს გავუტანე. ამოქაჩეთ, როგორია, ამოქაჩეთ. აა, როგორ ძალიან მოშოთ, მართლა მომსვენს. მე ახლა მეგობრებო დიდად ფეხბურთის მოყვარული არ ვარ, მაგრამ ყველა FIFA მაქვს ნათამაშები, რომელიც აგავს. ანუ მე თვითონ არ ვთამაშობ. თუ არ PlayStation-ზე ძალიან მოყვარს. ეს ის ასე, ვერ გავიტანეთ. იდი, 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 ვერ გავიტანს. ნუ შენ განიყავს, ა? ჩვენ ახალ მეგობრებო აქ გვაქვს სკილები და სამუღამებელი მაცაილეთები. ჩემგან იყო გადასვლა. არა. იმას ის გან. მე რა დავა? გადავიდა მეგობრებო. ვერ შევაგდეთ რა. კარებში არავინ არ გასგას. გადაცა. ჩვენგან გადავიდა. მამაშენ ვიტერს მეგობრებო. როგორ თამაშობენ ზო? კარგ სკილებს აკეთებენ. ეს ახლა ჯარი მარიო. მომწეხა გონია ხე. კარგი. არა, არ გამიტანოთ. აი. ნუ, ერთი ერთი, რა მეგობრო, რაღაცა ძალიან გამიძნელ და ამგვენ. მომაცთან თამაში ძნელია. ახლა კარებები გავშვანეთ. ტატია, მიდი, მიდი, რა. ამას გავიტანთ. ვერ გავიტანეთ. არა, რა ხო ვერ შევაგდე რომელიმე. აბა. ორი წუთი მეგობრებო. მიდი. არ ქნარ და არ და. რომელი ამის შემდგები ვიყავი ერთი. მიდი, მიდი. აი ხარ? არა, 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 არ შეხვიდე, არ შეხვიდე. კიდე кай ჯარი მაგრო დანიშნეს. მომტეხა კინაღამ ფეხი. შევიდა. აა, ახლა ჩვენ უნდა შევაგდოთ ყველა ვარიანტი, თორა ცუდად იქნება ჩვენი საქმე. ამიტომ მეგობრებო, ამას წავაგებ, დარწმუნებული ვარ, წავაგებ. ხო ვერ გავიტანეთ რომელიმე.
სამით ერთია მიგები. თან გზა. არებამდე ვერ წავიდა ვერც ერთი ბურთი. ასი უნდა გამეკეთებია მე. არა არა არა. მე ახლა უეპელა შეკაგ. არა. სან ხავ ფიტაგ. კარგი. ერთი მეათედი პროცენტიც არ გვაქვს სანში, რა ჩვენ გავიმარჯვეთ. მე სიცაგვარჯოს ეს ბურთით ბურთი ძლივს ავიღეთ და ეს როგორ შევარდა ერთი ეს არც ვერ გავაკეთებთ წავაგეთ ოპილი ერთი ერთი სიდი მიგავრევა სკილები გვაქვს რა მე გასაკეთებელი რა მე ნაიეთ მე მოვიდა მოვიდა თამა ოჩე მე რო დუბაში გავეშვით ახლა დუბაი რომ ხარ და გასწილი რა მიზანდეს მოგიდენია მაგრამ თამაშობ. ან სკილებსაც მაგრა აკეთებენ. არა გაუკა. მე ახლა დავიწყე წინაზე ერთი გაუკანა და უცხო გამომიქაჩენ. ოთხი გამოგაჩენს უცხო. ორი ერთი მომთან ძალიან კარგი არა არა ეგ ის გოლი მაინც არა ას მაინც არ გაუშვებდი ახლა მოგებო ვის ვიეც პასი კარგი. არ მოგეკიდა ხელი. მაინც გადავშვას ასე. არა არა გადახვდი გადავიდე ამიდგან ძალიან კარგი მომეწანა ძალიან კარგი კარგი ო ოხა ხილად კარგია ეს არ მოეწონა მე კარეს მიწეს გვიტანეს
სამი თორია. Тарда сами сами. Я хочу тебе икнева. Ра уханат. Сами сами на ра укачу, мегобро, рамена ира ганага. Уна гавимарджот, мегобро. Лесранди да уна гакунда гаучо, мегобро. Идео. Ну, сарандо вито саргада гачем да керстиес мохода. Да шемтек меоре нацис уко стилевит гокнева. ერთი გოლი გვინდა და გამარჯვებულიყო. ისმიეთ პასი. არა, სამში ქონდა, მაგრამ გავმართეთ. მიდი რა, ანის გავუტან, სამე გავუტან. უნდა გავიტანოთ. უნდა გავიტანოთ. Yes. ვარა. აჰა, მე კარი. მასადეთ. არა, რა. Аргия. Эй, сими, сими. Миде. Yes, мойге, погомро, дави варгет. ვიცოდი რომ გავიმარჯვებდი, მაგრამ მაინც. სლივ. ძალიან კარგი იყო, მეგობრებო, მომეწონა. შემდეგში, მეგობრებო, ამის მეორე ნაწილს გადავიღებ. ყველა დაიქნება ამის მეორე ნაწილი. ესე ვოტა. თუ გინდათ რომ ჩეულებრივ ის გადავიღო. აი, მეგობრებო, ყველაფერი გიგდეთ ჩვენ საერთოდ. თო. ძალიან კარგი. გრაფიკა როგორც თქვი, ნორმალურია, კარგია. აქ ვიყავით. დუბაი გვინდა. ხა. ნახვამდის მეგობრებო, შევხვდებით მომავალ ვიდეოში. მაგრამ ამას ავიღებ მეგობრებო ბარეხა. მასა მოდი ჩავასოთ მეგობრებო ბარეხა. და განახლე.
და განახებს როგორ ონახოთ რა იგი გქოს თან თან საცმელი ფეხსაცმელი ფეხსაცმელი მოდი რადგანაც გოგოა ცოტა ისეთი ჩაუვარდეთ ა თეთრები ჩაუვარდეთ არა მოდი ესე ჩაუვარდეთ ესეია ნახავთ ის მეგობრებო, შევხვდებით მომავალ ვიდეოში და ლაიქით ვიდეოს გამოიწერეთ. ნახვამდის.